Ζουκλίδη, ρωτς, πρεβενσιάζε ίχνα. Αγνίσνουλη, ερθέρτη, του άρα ερθάδε ερθή καλοκία, ο μελής του σοβλής άφαζε δείχνα. Αγεμπουλίδα, το άκιαν του σοβλής χάτης αγές άφνες, σαχνόδαζε, αγεμπουλ εκκλησίς, αγεμπουλ εκκλησίς καρσίμα, αγές του ασοζδά τσάλς, δάιτσος, ο μελής, Шенеброва, Мулиц, Савдоглос, Болонтарма, Давид Адиерма, Гарзева, Леван Дакутес, Маромисис, Савдоцкотный Сапи. Зубище Котлюба, Суклио, еще Лубиси Цвиндеви, у нас у нас еще Лубис Самосеви, Лубис Дане Басац, Бакет Наши, это застал Лобчуэн, Хуалт Хобрат Ивлис. Зубище Котлюба, да, я сел в Лакернес, еще Лубис Хати Сартлитурт, ეს უძლეს სვინდები ცავდა 10 საუკუნის განმავლობაში კონსტანტინოპოლს ვიტრების დაცემამდე ოსმალურ მიერ 1453 წლიდან ეს სვინდები შავი ზღვით კონსტანტინოპოლიდან არღვევს თურქულ კალს ერთ-ერთი სახელმწიფო რომელიც თავისუფალი ოსმალთა პატრონობისა რაც კონსტანტინოპოლია საქართველოს შავი ზღვის პირა მონასტრები ხობი, ალენჯიხა, ზუგდიდი, მარტველი, ბედია, კუდაყვა, ბიჭვინთა, ბიბორი და მრავალი სხვა ხდება აი ამ ყოფილი შოვის წმინდების მასპინძე. აი, ჩვენმა წინაპრებმა დღემდე მოიტანეს ეს უდიდესი წმინდები და ზუგდიდში დავალებულია ყველა წმინდა ღვთისმშობლის სამოსები და უამრავი სხვა ყოფილი შოვის წმინდები. რომელმაც არაერთ გზის გადაარჩინა საქართველოს ვერის ბატალიებს, ცნობილ მოვლენებს, სამწუხარო მოვლენებს, რომელიც სახელმწიფოს განმავლობაში განვითარდა საქართველოში და სამეგრელოში. გერასიმის მოსამოდა ბატალიის მოსამოდხარი ნევიდა ყველას, ასე ფანესტასაც სამოდი. Ich habe mich nicht mehr so gut gemacht.